თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. 2016 წლის საქართველოს საუკეთესო სპორტსმენის ვინაობა ცნობილია. ტრადიციულ შემაჯამებელ გალა დაჯილდოებას სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო ჰუალინგის სასტუმრო კომპლექსში მართავს. ჩვენი ჟურნალისტი დავით ერაძე ესწრება დაჯილდოების ცერემონიას. დავით, ვინ გახდა წლის საუკეთესო სპორტსმენი? დიახ, ზუსტად ამ წუთებში მიმდინარეობს წლის საუკეთესო სპორტსმენის დასახელების ცერემონია, თუმცა ჩვენთვის რა თქმა უნდა ცნობილია, რომ ის გახდა ლაშა ტალახაძე, ოლიმპიური ჩემპიონი, რომელმაც ყველა ტურნირზე, სადაც იასპარეზა, მიაღწია წარმატებას, არა მხოლოდ დამაჯერებლად გაიმარჯვა, არამედ ყველა ტურნირზე მან დაამყარა იმ ტურნირის რეკორდი, ასევე მსოფლიოს რეკორდი, ოლიმპიური რეკორდით. ბუნებრივია ტალახაძეს ეს აღიარება არავის არ გაგვირგვებია. ტალახაძე არის ტალახაძეს მთავარი კონკურენტი კი ასევე ოლიმპიური ჩემპიონი ვლადიმერ ხინჩეგაშვილი იყო. სწორედ ამ ორ სპორტსმენს შორის გაკეთდა არჩევანი და როგორც გითხარი, ტალახაძე 2016 წლის საქართველოს საუკეთესო სპორტსმენია. ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო წელი ქართულ სპორტის ისტორიაში 850 სხვადასხვა სინჯის მედალი მოიპოვეს ჩვენმა სპორტსმენებმა და ეს რა თქმა უნდა გვახარებს 200 მედალით მეტია ვიდრე შაშანი იყო გამოვარჩეთ სპორტსმენი რომელმაც ყველაზე მეტი სიხარული მოგვიტანა და ყველა სხვა სპორტსმენიც სათანადო დაფასდა ყველა შრომა უფასდება ყველა აღიარება და ყველა ტიტული მონიჭებული ჩვენს მიმართ სტიმულის მომცემი არის რადგან მომავალში უფრო მეტი მომიდომა და ეს ტიტულები დავიცვა და რავი სამომავლოდ ნამდვილად შევეცდები უფრო მეტი მომიდომა და ეს ტიტულები ევროპა მსოფლიო ოლიმპიადის ჩემპიონის ტიტული გავიმეორო რამოდენიმე უნდა ითქვას, რომ დღეს 9 ძირითადი ნომინაცია იყო საუკეთესო ახალგაზრდა სპორტსმენად ზვიად პატარაძე დასახელდა მოჭიდავე, ასევე საუკეთესო გუნდად საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები დასახელდა. ამ 9 ნომინაციიდან აღსანიშნავია საუკეთესო ქართველი ქალი სპორტსმენი, რომელიც ასევე ძალოსანი გოლდფრიდი გახდა. მთლიანობაში როგორც გითხარი 9 ძირითადი ნომინაცია იყო და ამ 9 ძირითად ნომინაციაში რა თქმა უნდა დასახელდა 2 პარაოლიმპიელი, რომლებიდანაც ზვიად გოგოჭური განსაკუთრებულად გამოირჩა. ეს არის პირველი ქართველი პარაოლიმპიელი და ამ წუთებში როგორც ხედავთ, ლაშა ტალახაძეს გადასცემენ 2016 წლის საქართველოს საუკეთესო სპორტსმენის ტიტულს და ამით 2016 წელი ქართული სპორტში დასრულებულია. დიდი მადლობა, ეს დავით ერაძე იყო.